მოусვენარი ვინ არის? ვინ არის მოусვენარი? მზე არის? გაწუხებს? კარგია მზე დე? ვაიმე წუწუნა. მოგესალმებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ. მე და დანიკო ჩავასხამთ ეხლა ბენზინს და წავალთ სად მივდივართ? მარიბებოში. მარიბებოსთან. მივდივართ მარიბებოსთან მე და დანიკო მოკლედ. ზურა დილის 7-ის მერე გასულია მუშაობს. ხო და ჩვენ მანამდე წავალთ მარიბებოს ვნახავთ. ბრანჭია, ბატონო. რა შევხედო? წამ. მედით? კი. კი? ჩაეხუტა ბევრი მარიბებოს? აქ რა არის შიგნით? რა არის შიგნით? ეს არის ხელოვნური ყვავილი. მაჩვენე შენ რა გიჭირავს? შენც ხო გიჭირავს ხელოვნური ყვავილი ხელში? <gasps> რა ლამაზი გოგოა. პრანჭიკელა. ეს რა არის? ხელოვნური ყვავილებია, დედიკო და ისა, ნიჟარები დევს კიდე. გადავწყვიტეთ რომ წავიდეთ ნათისთან და შოთისთან და შემოვიარეთ, რომ რამე ტკბილი გავაყოლოთ ხელს, ხო? წამო იქეთ ვნახოთ რეები აქვს, წადი. სად მოვედით? ნათისთან. გიხარია? კი. ძალიან ძალიან? კი. ცოტა ცუდ ადგილზე კიდე აყენა დედიკო მანქანა, მაგრამ რა ვქნათ, სხვა გამოსავალი არ არის. ყველგან დაკავებულია ადგილები, ესეც კიდე ცოტა სახლიდან მოცილებითა მაქვს დაყენებული. მოდი შევდეთ. წავიდეთ. ვიყიდეთ გემრიელობა. დანიელას ისე შეხვდნენ, ისე ეფერებოდნენ, ისე ესიყვარულებოდნენ. გული მithვება. ის იმას კი არ ვამბობ, რომ ჩემ შვილებს სულ წარა, მაგრამ უწუ მუწუ პუწუ უნდა უძახოს ვიღაცამ თქო. სრულიად უცხო ადამიანი, აი რო შედიხარ რაიმე საყიდლად და აი ესე თბილად და ყურადღებით და სითბოთი და სიყვარულით გვხვდება, მერე მთელი დღე გაქვს ეს დადებითი ენერგია, რითაც შეგავსო ამ ადამიანმა. ხო და საქართველოში ეს ძალიან მაკლია. ძალიან, იმიტომ რომ შევიდეთ ხო დედიკო, ამდენი პრობლემებისგან ეს ხალხი ისე არის დასტრესილი. შევალთ ერთი წუთი რაღაცას ვიტყვი და შევიდეთ, ოკეი? ოკეი, მინდა ყოველდღიური პრობლემებისგან დასტრესილი, ზოგადად უხელფასობისგან, სამსახურში ისეთი ცუდი სიტუაციისგან უკვე არც ღიმილის თავი აქვს, არც არაფრის იმ ადამიანს მესმის, მაგრამ ჩვენ მომხმარებლებმა რა დავაშავეთ. მე რა ვიცი, ყველას ვუღიმოდი რომ მუშაობდი. თუ გინდ მიკროსაფინანსოში და თუ გინდ ბანკში და თუ გინდ საავადმყოფოში, ყველასთან ძალიან ისე განწყობილი ვიყავი, მაგრამ ზოგიერთს მაგიც აღიზიანებდა და ბარე ორი გინება მაქვს მიღებული ინტელ ექსპრესში. გაღიმებული რომ ვხვდებოდი მომხმარებელს. მოკლედ, ბევრი აღარ გავაგრძელო. წავედით ნათისთან, ხო? ხო, ლამაზად გამოვიყურები. გადატარება მიწევდა. მარტო წარბს მოვასწრებთ სავარაუდოდ დღეს. ტუჩს ვერ გადავიტარებ და ვერც კონტურ ჩემი აზრით ვერ მოვასწრებ, იმიტომ რომ უნდა წავიდე, ხო და წარბს გავიკეთებ. იმიტომ რომ გაკეთებიდან 21 დღეში უწევს გადატარება წესით და რიგით, ხო და ფიზიკურად დრო არა მაქვს. ხვალ რომ მოვიდე არ მცალია. და მხოლოდ წარბზე გავიკეთებ გადატარებას, რა საყვარელი ვარ. ჩამოწიე ხელები ქვემოთ ნათიმ გაგიკეთოს წარბები, აბა ნახე როგორ კარგად აკეთებს და საერთოდ რო არ გეტკინება. დედა რა მაგარია. გეტკინა? ა? მე არ ვტკინ, წარბებს გოგო. საერთოდ უმტკივნეულოა, ხო? ხო არ გეტკინა? აბა მაჩვენე როგორ გიხდება? დედა როგორ გიხდება? ეგ იყო სულ? всё, ეს იყო სულ. დავამთავრეთ. გაგიკეთა წარბები. გაჩვენო შენც. გაჩვენო? მოვრჩით. მთელი წონს. დედა რა ლამაზია. კმაყოფილი ხარ? შენს აყურებს როგორ უხდება? ბობო. საოცრება ხარ პირდაპირ. აი ესეც საბოლოო შედეგი. ძალიან მომწონს.. ამასობაში გოგოებს მოშივდათ, ხო? მე მომსინდა. მოგსივდა? ფრთხილად. უფს. რამ ხელა პირი გააღო? წავედით სახლში. დანიკოს სხვა ტანსაცმელი და ფეხსაცმელი რო აცვია, არ შეიმჩნიოთ. შემოტრიალდი? გოგო. აი მე როგორი პრანჭია ხარ. ესე სურდა. და გამოიცვალა. ჩაიცვა აიას ტანსაცმელი და ფეხსაცმელი. პრანჭია. მოვედით სახლში. რაღაც საქმეები მქონდა. დანი ჩაიძინა გზაში. ცვლის მოვიყვანე სახლამდე, რადგან მანქანა შორს დავაპარკინგე და ეხა მივდივარ ბანკომატთან, თანხა მაქვს მოსახსნელი. ჩემი წარბები. ეხა მუქი ჩანს. რამოდენიმე დღეში გადაუვა ფერი და ჩაჯდება ისეთ ფერზე, როგორზეც უნდა იყოს. ხო და ნელ-ნელა უნდა ჩავბარგდეთ. რადგან მალე ევეკოკოს ჩავეხუტებით. მომენატრა. ესე არ დამიტოვებია არასოდეს. ამდენი ხნით და ამდენი კილომეტრით შორს. ცხელა აქეთ სიცხეა. მაგრამ არ ვიმჩნევთ. წავედი ხა მოხსნა თანხა. ვიარე ვიბოდიალე გავაკეთე ჩემი საქმეები და შევიარე ვოინოიში და სასწავლო ფასდაკლებებია. ხო და ვიყიდე ქოშები 9 ევროთ, 20 ევროდან. ერთ სეზონს რო გამატარებს დარწმუნებული ვარ და კიდე მეორე სეზონსაც გამატარებს, იმიტომ რომ ვოინოიში ძალიან ბევრჯერა მაქვს ნაყიდი ფეხსაცმელი და რა ვიცი, ჩემი არ ნადგურდება და ძალიან კარგად ვიყენებ. ხო და გაჩვენებთ როგორია, ვერ მოვითმინე ხა სახლში მისვლამდე. ნახეთ რა საყვარელია. აი როგორ არ მეყიდა ეხა 9 ევროთ ეს მითხარით. აი როგორ არ მეყიდა. ძალიან მომწონს. კუწკუწა. ვიცი ეს სეზონიც და მომავალი სეზონიც და იქეთა სეზონიც გამყვება. იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვხმარობ ფეხსაცმელს, არ ვანადგურებ. ხო და ყოველ დღეს ხო არ მეცმევა. მომწონს.